მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასეთ თემაზე. Რა გადის თქვენგან, რისგან განთავისუფლდებით? ნახოთ. Რისგან განთავისუფლდებით? შეიძლება ვისგანაც განთავისუფლდებით? შეიძლება ვისგან ან რისგან განთავისუფლდებით? აბა ნახოთ ერთი. Ვისგან უნდა განთავისუფლდეთ, ჩემო კარგებო, ნახოთ. Როგორ ხედავს ტარო თქვენს აწყოს და მომავალს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Როგორ ხედავთ თქვენ? Პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Აქ რა ხდება? Ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ რაღაცა საქმეს აწვევით, აი მთელი ენთუზიაზმით, თქვენი მიზანი არის, რომ აი ეს უნდა შესრულდეს, ის უნდა განხორციელდეს. სხვათა შორის, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ შედეგი უნდა მიიღოთ ძალიან მალე. აი ესე მოდის და გასწორდება. შედეგი უნდა მიიღოთ ძალიან მალე, მაგრამ რაღაცას იცით რა არის? ისე ხართ ჩაციკლული აი ამ ერთ რაღაცაზე, ერთ მიზანზე, რომ თქვენ კიდევ რაღაც მეორე, უფრო მნიშვნელოვანი ან არანაკლებად მნიშვნელოვანი ყურადღების მიღმა ხდებათ. Ანუ რაღაც პერსპექტივა, რაღაც კარგი შანსი გვერდს აგივლით. იმდენად ხართ ჩაციკლული აი ამ საქმეზე, აი ამ ერთ საქმეზე. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს საქმე თქვენ. Ძალიან დიდ ენერგიას დებთ ამ საქმეში. Რას მოგიტანთ ეს საქმე თქვენ? Ავა, შემოვატრიალოთ. Აქ ჩანს სამყაროს გამოწვევა. სამყაროს გამოწვევა ასეთი აქ ესე შეიძლება გავშიფროთ. ტაროს არკანები ხო რებუსის სტილში იკითხება. Გახსოვთ რებუსი. ჩვეულებრივად რებუსი ერთი არკანი მეორე, მესამე, აი მესამეც. პერსპექტივა, რომელსაც ხელიდან გაუშვებთ. ეს არის თქვენ ცხოვრებაში არის ერთი მამაკაცი, მეუღლე თუ არ ვიცი, ძალიან სერიოზული მამაკაცი, ასე ვთქვათ, რომელზედაც ხართ დამოკიდებული. Ai ადამიანი, რომელიც იმ ტოტს დაუწყებს ჭრას, რომელზედაც ზის. Ai რაღაცა თქვენ მოგდით აი ასეთი რაღაც. Რომელ ტოტზედაც ზიხართ, იმ ტოტს ჭრით. Რას ფიქრობთ? Ხომ შეიძლება რომ ასე ძალიან დიდი სიკეთე გაუშვათ ხელიდან და დაკარგოთ? მესმის არის უსიყვარულობა, არ გიყვართ ეს პიროვნება, მაგრამ ხომ არის რაღაცა სარგებელი მისგან? Არის მონეტების მეფეა. მონეტების მეფე ძლიერი პიროვნება, ძლიერი მეფეა, მონეტების მეფეა ბოლოს. Აწონ დაწონეთ. Რას ჩადიხართ? საით ადგავთ ნაბიჯს? Რა გსურთ საერთოდ? Ნახოთ. აი აქ მიყურებს აი ესეთი არკანი. თქვენ ძალიან დაგხევთ უკან აი ეს ურთიერთობა. Შეყვარებულები ჩანს აქ და მიჯაჭულობა, ისე ამოვატრიალებთ და გაჩვენებთ. Შეყვარებულები და მიჯაჭულობა აი ამ ურთიერთობაზე. თქვენ და ის. მაგრამ აი ეს პიროვნება, ეს კი სულ ცალკე ჩანს. ეს არის ის პიროვნება, ასე ვთქვათ, რომელზედაც ხართ თქვენ დამოკიდებული. ხოლო აი ეს კი, ეს ამ ურთიერთობისგან ცალკეა. ხო ხვდებით? Მე ვფიქრობ, რომ ეს არის მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში საყვარელი სტატუსით, ხოლო ეს მეუღლე. აი ეს კიდე მეუღლე. ეს. ნახეთ ახლა რა ხდება მეუღლისგან თქვენ. Ვერ შეგიმშვნევიათ ის ბედნიერება, რაც გაქვთ. ის სიკეთეები. Ну, რას ვიზავთ ახლა გრძნობა გაგიჩნდათ ამ პიროვნების მიმართ. Და ვეღარ აკონტროლებთ თქვენს თავს, თქვენს საქციელს, თქვენს გრძნობებს. Და ამ ასე ვთქვათ,
უკონტროლოდ დარჩენილ აი ამ თქვენს მდგომარეობას ეწირება აი ეს მთელი სიკეთე, რაც გაქვთ აი ამ პიროვნებასთან. Tan mitumetes aes amotrialebuli iqo, nakhet. Amotrialebuli. Minda gitkhrat rom ak phuchdeba es urtiertoba momavalshi. Ase rom nakhet, es urtiertobats phuchdeba, meoglesan urtiertobats phuchdeba da ra shekrchebat khelshi. Nakhot. Ra shekrchebat khelshi. Da saubrobt raze. Ramodis momavlidan, risvis unda iqot mzat. Da kidev ra gadis tkveni tskhovrebidan. Ra gadis tkveni tskhovrebidan. Tkveni tskhovrebidan gadis ai es urtiertoba, ai es urtiertoba, romelits gakargvinevt tel siketebs tskhovrebashi, risvisats migixtseviat. Ოჯახიდან დაწყებული ქმრით, ოჯახით, შვილებით, აი ეს ურთიერთობა თქვენთვის არის დამღუპველი. აი ეს უნდა შეიქმნათ. თქვენ როგორმე უნდა აღადგინოთ ურთიერთობა და გაგება მეუღლესთან რამენაირად და უნდა დაბრუნდეთ ოჯახში. ნახოთ თქვენი დაბრუნება ოჯახში. Tkveni dabruneba ojakhshi vnakhot. Tkven uqarkhart samqaros zalyan niamiti suptasulis adamiani, zalyan emotsiuri. Zalyan emotsiuri, itsi da is tkveni gamouvali situatsia. Gamouval situatsiashi qopni shegzneba, kho gamogitsdiat. Da ekhlats gakvt es shegzneba. Ეს გადადის წარსულში. აი იქით მიდის, იქით. Თუ აი ჩემთან ესე ჩანს. აი ნახეთ, აი ასე. წარსულში მიდის მარცხნივ. გამოუვალი სიტუაცია თქვენ მომავალში არ გექნება, ყოველ შემთხვევაში გაიხნის მანძილზე. ემოციური გარღვევა ჩანს, კი ბატონო. Და პერსპექტივა ჩანს, დიდი ბედნიერების პერსპექტივა, მე არ ვიცი, რა უნდა იყოს ეს, მაგრამ ძალიან, ძალიან კარგი ამბავი იქნება თქვენთვის. წინსვლა, გახარება, შეიძლება ჯანმრთელობის აღდგენა თუ არის ასეთი პრობლემა, ფინანსები, ნუ აი არ ვიცი, დიდი სიხარული, მოკლედ, ძველი კომფორტული ცხოვრების აღდგენა, რომელიც გქონდათ თქვენ წლების წინ. აი ეს არის პერსპექტივა. Da, ეს პერსპექტივა ხელიდან არ უნდა გავშვათ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი. Და სხვისი არავისი. Ეს არის თქვენ გეკუთვნით, თქვენ. თქვენ გვერდი არ უნდა უაროთ ამ პერსპექტივას. პირიქით უნდა იყოთ მონდომებით, რომ ეს უნდა აისრულოთ ცხოვრებაში. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციას. შევხედოთ. თქვენი სიტუაცია. Ეს არის წყალქვეშა დინებები. Მოლოდინის რეჟიმში ხართ. Მოლოდინის რეჟიმში 7-იანის მონეტები ამოვიდა და შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ რას ნიშნავს 7-იანის მონეტები ტაროში. Ეს არის მოლოდინის რეჟიმი, როცა ადამიანი ელოდება. რაშიც აი ჩაუდვია დიდი ენერგია, დრო, ენერგია, მონდომება, ამაგი. Და წდება ამაზე გული. ელოდება, როდის დაუბრუნდება, მაგრამ არა დაბრუნდება ეს. Უბრალოდ აი ჩადებული გაქვთ რა, აი ეს დიდი ენერგია. შეიძლება ეს იყოს ფინანსები. შეიძლება ეს იყოს ამაგი. მოკლედ აი ესეთი სიტუაცია. Არა უშავს ჩემო კარგო. Მომნახოთ. რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. თქვენ ჩანხართ მარტო შეიძლება ურთიერთობაში იყოთ, მაგრამ მაინც მარტო იგრძნოს ადამიანმა თავი. აი თქვენ ხართ ეს. აქ ხალი ხატია, მაგრამ შეიძლება ახლა მამაკაციც მისმენდეს. თქვენ ორივეს ქესისთვის არის ეს გაშლა, ორივესთვის. როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. სადაც მამაკაცი გამოჩნდა, მამაკაცისთვის ის არის ხალი. აი მაგალითად აი ეს.
მონეტების მეფე ხო ჩანდა, აქ ჩანს თქვენი პარტნიორი, ძლიერი, ფინანსურად, რომლის კისერზედაც დგას ოჯახი, თავის დროზე რეჟიმი, მოვლა შვილების ასე შემდეგ, მოკლედ ოჯახი მის კისერზეა. Აი რაღაც ესეთი პიროვნება. Და რაც შეხება აქ თქვენ ჩანხართ ნახეთ, ფინანსურად ძლიერი, მაგრამ პირადი საკითხები არ არის. Შეიძლება მეუღლესთან ცხოვრობდეთ, მაგრამ ურთიერთობა და გაგება ფიზიკურ დონეზე თუ სულიერ დონეზე არ არის. ჩანხართ აქ მარტო, მოწყენილი. მოწყენილი, იმიტომ რომ სქესთა ბალანსი დარღვეულია, ხო? მარტო ხართ, თუმცა ორივე ხართ. აი ეს. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში, ახლო მომავალში, თუნდაც წლის ბოლომდე. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ გამართლებას და ასე შემდეგ. თქვენკენ მოდის დიდი ბედნიერება და სხვათა შორის კაი ეგოისტი ადამიანი ხართ თქვენ. საკუთარ თავზე ფიქრობთ. ძალიან კარგია, შენიერი, მივესალმები. ჯერ თაო-თაო და მერე ცოლო და შვილო, როგორც არის. ქმარო და შვილო. საკუთარ თავს უნდა სცეთ პატივი პირველ რიგში. ჯანმრთელობა და ყველაფერი. Აქ ჩანხართ თქვენ, ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე ფიქრობს და ერთპიროვნულად გადაწყვეტს ყველაფერს. Ასე ვთქვათ, საჭედ მყრობელი. ეს შეიძლება იყოს ქალბატონი, ოჯახში აი ესე მართველი ან მამაკაცი. წარმატებული, რომელსაც გამოსდის საქმე კარგად. დაკვირვებული. ნაბიჯს ისე დაუფიქრებლად არ გადადგავს. და აგრეთვე ფინანსური დაინტერესებაც აქვს. Და ამოხედით, როგორც მაგი, საკმაოდ ძლიერი, რომელსაც ძლიერი პიროვნება, რომელსაც ბევრი რამე შეუძლია, თუნდაც დიპლომატიური მიდგომა ადამიანებთან. ჭკუა, გონება, გამჭრიახობა, აი ეს არის ეს ადამიანი. თქვენ ხართ ეს. Ai ce mă cargă, bă, ești et informația, ceans, ragadis, tkvenit, schoribidan, anu, ragadis. Am informații, smihevit, ragadis, tkvenit, schoribidan. Ho, gadis, pe partnerul sa guarul statusit, ai, es gadis. Da, tkven brundebit, nu, zuel partnerul tan, romeltanac, nu, ai, asi, evavit. Piradi ურთიერთობა მასთან არ არის, გაგება არ არის, სარეცელიც არ არის. Თავს გრძნობთ მარტო აი ასე ფინანსებთან და თქვენ, აი ესე ფინანსები და თქვენ, მაგრამ სამაგიეროდ დაუბრუნდით ძველ გზას, უფრო მშვიდობიან გზას. ვიდრე ის იყო, მინდა გითხრათ. Მართალია უარი თქვით სიყვარულზე და რომ სარგეთქვათ უარი მაინც დაინგრეოდა ეს სიყვარული, ეს ურთიერთობა. Და ძალიან კარგი რომ უბრუნდებით თქვენს ძველ პარტნიორს. Ეს შეიძლება იყოს მეუღლე, შეიძლება იყოს, ну, რა ვიცი, მეგობარი. მეგობარი, სასიყვარულო მეგობარი. Აი ასეთი. ნახეთ. თქვენ ჩანხართ. Და თქვენი ძველი პარტნიორი. Შეიძლება ეს იყოს მეუღლე. Საერთოდ ზოგადად აი ეს არგანი როგორც მეუღლე ისე ამოდის ცხოვრება ტაროში. აი ეს არის ადამიანი. ფინანსურად ძლიერი, ერთგული, კარგი მეოჯახე. კარგი მეოჯახე, ну, აი ესე მზრუნველი, მზრუნველი კაცი. აი ეს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქებით, თითოეულ თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ სად და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577
Sami, otri sami, vimeurep. Hutic rat zhra, hutic vidi, vidi, sami, otri sami. Da mi reget, da mi mezijet, da odkot drosati, da kventvis gaushalot taro, kventzave shegit hobserogorz kitkharit. Minda gisurot jamteloba, bedinereba, kargat opna da hutishetsevna konotet. Momoval shekhvat ramdeni.